კოლუმბიაში ავია კატასტროფის დროს დაღუპული ფეხბურთელები ბრაზილიაში გადაასვენეს. დაღუპული ფეხბურთელები ქალაქ შაპეკოში შაპეკოენსეს სტადიონზე დაასვენეს, სადაც ძლიერი წვიმის მიუხედავად პატივის მისაგებად უამრავი გულშემატკივარი შეიკრიბა. შეგახსენებთ, რომ კოლუმბიაში მომხდარ ავია კატასტროფას 71 ადამიანი ემსხვერპლა. მასში უმრავლესობა კი შაპეკოენსეს ფეხბურთელი იყო. ტრაგედიას 6 ადამიანი, 3 ფეხბურთელი, 2 ეკიპაჟის წევრი და 1 ჟურნალისტი გადაურჩა.